მოგესალმებით მეგობრებო, ეს არხი პანგინიოა და მე კი გუგა ვარ. დღეს ჩვენ გადავიღებთ ყველაზე მასშტაბურ chest opening Brawl Stars-ში. კი, რა თქმა უნდა, ჩემთან გავხსენი 10 random სტარდროპი, ერთი legendary სტარდროპი და ორი dead box-ი, მაგრამ მე მაქვს ძალიან ბევრი სხვა აკაუნთი, ასე ვთქვათ, მინი აკაუნთები და იქაც შემოგთავაზებთ ამ ჩესტების გახსნას. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, გაალაიქეთ ეს ვიდეო და გააქტიუროთ ზღარის ხერხი, რათა არ გამოგრჩეთ ესეთი საინტერესო ვიდეოები. მანამდე მე გუშინ აქ დავაგროვე რაღაც ოდენობა სტარდროპები, რათა გამეხსნა ჩემს აკაუნთზეც ცოტა. ამიტომ შევუდგეთ. მოდი, აქ არის 1, 2, 3, 4, 5, 6 სტარდროპია. დავიწყოთ. ნუ ძირითადად ახლა დღეს სტარდროპებიდან არ ველი რაღაცეების დაგდებას, რადგან წინ მელოდება ძალიან დიდი chest opening-ი. თუ არ ვცდები სადღაც დღეს მომიწევს 40-მდე თუ 50-მდე სტარდროპის გახსნა და 10 dead box-ი და სადღაც 5 legendary სტარდროპი, ან რავი, ვნახოთ იქნებ სტარდროპიდანაც დავძელოთ, დაგვჭა ერთი სტარდროპი. მოკლედ დიდი ვერაფერი, ახლა კი გადავნელესოთ შემდეგ აკაუნტზე. როცა ვქმნიდი ამ მინი აკაუნთებს, დიდად სახელებს არ ვუკვირდებოდი და რენდომ სახელებს ვაწერდი ჩემს აკაუნთებს და დიდად არ ვარ მაგ მოხოდილი, რადგან ჩემს აკაუნთზე უფრო ვზრუნავდი. მაგრამ მაინც შევუდგეთ იქნებ რამე დავაგდოთ. თქვენ რას ფიქრობთ, აბა რომელ ბრაულერს დავაგდებ? ჩემი აზრით ეპიკებიდან ერთ-ერთი მაინც უნდა დავარდით dead box-ებიდან. კარგი, მოდი დავიწყოთ რენდომ სტარდროპებიდან. აი, დიდად არც ველი. კიდევ ერთხელ გეტყვით. ვნახოთ აბა. რეირი ისევ რეირი. რეირი სამწუხაროდ ისევ. კარგი, კიდე ხუთი გავხსნათ აბა. სუპერ რეირი, რეირი. ნუ როგორც ჩანს არ ვარდება არაფრად ლეჯენდარი ჩვენი სტარდროპებიდან. ლეჯენდარი, ანუ ეს რა იყო? კარგი, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით რა დავარდება. ვა, სპაიკი? აუ, მეთქი სპაიკი დავაგდე, სულ არ მახსოვდა სპაიკი რომ მქონდა ამ აკაუნტზე. თურმე ყოფილა სპაიკის სკინი, მაგრამ მაინც ძალიან კარგი შედეგია. მოდი ეხლა ვნახოთ ლეჯენდარი სტარდროპი. ისევ. აუ, სტარ პაუერი. კარგით, ეხლა კიდე ყველაზე მაგარი ბოქსები ვნახოთ. გრცხოვ რამე დავარდეს ბრაულერი. არაფერი, როგორც ჩანს, კარგით არა უშავს. შემდეგში მაინც ვიქონიოთ იმედი. გრცხოვ? არაფერი. როგორც ჩანს, ამ აკაუნტზე დიდად ვერაფერი ვერ დავაგდეთ ერთი სკინის გარდა და პინების გარდა. აი, შემოვედით მეგობრებო ჩვენ შემდეგ აკაუნტზე და მოდი აქაც გავხსნათ. აქ სახელი იმიტომ აწერია ეს, რომ როგორც იცით, ჩემი მთავარი აკაუნტი დაბლოკილი იყო ერთი წლით და აქედან ვცდილობდი რომ ამეხსნა, მაგრამ ვერაფერი. ოპა, სურჯი. აი მეგობრებო, სურჯიც გვაჩუქა ჩვენ Brawl Stars-მა უფასო საჩუქრებიდან, ძალიან კარგი არის. მგონი აკაუნთებს ვავსებ. კარგი, გავხსნათ აბა ის სტარდროპები. მითიკი? ვაუ. ვაუ, მორტისი სკინი დავაგდე. მორტისი არ დამიგდია. სუპერ ეირი, სუპერ ეირი, ძალიან კარგი chest opening-ია, აუცილებლად უნდა დალაიქოთ ეს ვიდეო ჩემი აზრით. და მეტ chest opening-ებს შემოგთავაზებთ მომავალში. და ასევე ვაგროვებ ელექსირებს, რათა გაგითამაშოთ Brawl Pass-ი. ელექსირები იმიტომ, რომ როცა ხარ Supercell content creator-ი, რაღაც მიღწევებზე იღებ სხვადასხვა ელექსირებს, სხვადასხვა ოდენობის ელექსირებს, ამიტომ ჯერჯერობით შემიძლია მხოლოდ დაინამაიკის სკინები გაგითამაშოთ და ეგენი უკვე გავათამაშე სხვა ვიდეოში და მალე გამოავლენ გამარჯვებულსაც. მოდი ახლა შევუდგეთ ლეჯენდარის გახსნას. 1000 კოინი რა სამწუხაროა, რომ ესეთი ცუდი რამე დავაგდეთ, რადგან ამ აკაუნტზე საერთოდ არ გვჭირდება კოინები, ჩვენ გვინდა ბრაულერები. და აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ. რა იყო შანსები დაწიეს აქედან? აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ. კარგი, აბა ეხლა გადავინაცვლოთ შემდეგ აკაუნტზე. აი მეგობრებო, დავბრუნდით ჩვენ აკაუნტს, სხვა აკაუნტს და აი აქაც გავხსნათ ეხლა სტარდროპები და ბოქსები. ისევ რეირი, რეირი. სულ რეირებს ვაგდებთ. რეირი. მითიკი. დავაგდეთ მენდის სკინი. გავხსნათ კიდე ეს ხუთი. ლეჯენდარი. ვაუ, ძალიან ბევრი ლეჯენდარი დავაგდეთ დღეს ამ ვიდეოში. აბა გავხსნათ. და 500 კრედიტი, ცუდი არ არის. რეირი, სუპერ რეირი, კიდე ერთი გველოდება წინ ლეჯენდარი და პლუს ეს. მოდი ორი დედ ბოქსი გავხსნათ ეხლა. ვერაფერი სამწუხაროდ. რა ვიცი, ჩემ აკაუნტზე მთავარზე დავაგდეთ ჩვეულებრივ მითიკ ბრაულერი და აქ რატო 105-ზე და დავაგდეთ ვამპირი ელ პრიმო. კაი, გაგრძელებას მივცეთ. დიდი არაფერი. ახლა მთავარია აქედან ბრაულერი ამოვიდეს რა. მიდი. ჰოგ რაიდერ კარლი, ხო? კი, ეს არის. ეს ძალიან კარგი სკინია, ქალიშვილთან არ არის განსხვავებული. იქ არის ერთ-ერთი ქალი ჰოგ რაიდერი და მაგის სკინი არის. მე ძალიან მომწონს პირადად. კარგი, ეხლა კიდე გადავიდეთ შემდეგ აკაუნტზე. ეხა კი ძალიან მინი აკაუნტზე გადმოვედით, რაღაც 600 თასი მაქვს, მაგრამ 23 ბრაულერი თან მითიკებით სავსე ვარ თითქმის და აი აქაც მოგვცა სურჯი. როგორც ჩანს, იძლევიან ბრაულერებს უფასოდ Brawl Stars-ი და Supercell-ი. მოდი ეხლა კი შევუდგეთ ისევ სტარდროპების გახსნით. აქ ჩემი აზრით ბრაულერი მაინც უნდა დავარდეს, რადგან ძალიან პატარა აკაუნტია და აი უკვე ლეჯენდარი. ხო? Bruh. 1000 ქოინი ისევ კარგით რა. ძალიან ცუდია მგონი. ქოინების ყიდვა ნამდვილად არ მსურს. სუპერ რეირი, რეირი, ეპიკი, აქ დაჟე შემიძლია ეპიკებიდანაც დავაგდო რაღაცა. პინი. კარგი, მოდი გავხსნათ ლეგენდარი სტარდროპი. გთხოვ. იმედია რამე ამოვა. და ამოვიდა ტარას ჰაიპერჩარჯი. ჩვენ ბრაულერი გვინდა, აქ არ გვინდა არავითარი ჰაიპერჩარჯები. რა ხდება? მე მგონი უბედო ჩესტ ოპენინგი გამოგვდის. ნუ აქით ვერაფერი ვერ დავაგდეთ. რაც ძალიან სამწუხაროა, კარგით გადავნაცვლოთ შემდეგ აკაუნტზე და მგონი ბოლო აკაუნტზე. მეგობრებო, როგორც ჩანს, აღარ დაგვრჩა აკაუნტები. ძალიან დიდი chest opening-ი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ბრაულერი ვერ დავაგდეთ, მაგრამ დავაგდეთ სკინები, ქოინები. მაგრამ პატარ-პატარა აკაუნტებზე ავიღეთ სურჯი, რაც ლეჯენდარი ბრაულერია და ცუდი არ არის. მოკლედ, იმედი მაქვს მოგეწონათ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ბლაკი. მადლობა და ნახვამდის.